საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ყოველწლიური დაჯილდოება გაიმართა ღონისძიებას ასტუმრო შერატონ მეტეხი გრანდ პალაში ჩატარდა. როგორც მოსალოდნელი იყო 2022 წლის საუკეთესო ქართველი ფეხბურთელის ჯილდო ხვიჩა კვარაცხელიას ერგო, მას კონკურენციას კი გიორგი მამარდაშვილი და გურამ კაშია უწევდნენ. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გამოკითხვაში რჩეულების გამოსავლენად მონაწილეობა მიიღეს საქართველოს ეროვნული ნაკრების მოთამაშეებმა, ფუტსალისა და ქალთა ლიგების მთავარმა მწვრთნელებმა, ასევე სპორტული მედიის წარმომადგენლებმა და ვეტერანმა ქართველმა ფეხბურთელებმა. საქართველოს 2022 წლის საუკეთესო კაცი ფეხბურთელი ხვიჩა კვარაცხელია. აპლოდისმენტები. გულოცავთ ხვიჩას. სამწუხაროდ საქართველოში არ იმყოფება, მაგრამ მან სპეციალურად ჩვენთვის ვიდეო ჩაწერა, ასე რომ თხოვთ ეკრანისკენ ყურადღება. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას ამ ჯილდოსთვის. ჩემთვის ძალიან სასიხარულო დიდი დაფასება როგორც გუნდის წევრებისგან, ასევე თქვენგან. სამწუხაროდ თქვენთან ერთად ვერ იმყოფები გარკვეული მიზეზების გამო, ვიცით, როდის გიხდით. ძალიან კარგი სანაკრებო წელი გქონდა და მარტივად შევდგებით ახალი ბიზნესის ბრძოლას. აქ მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და მოგილოცოთ წინასწარ ნამდვილი შობა, ახალი წელი, ბედნიერებას, ჯანმრთელობას და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ფიჩა კვარაცხელიას გზავნილებს ადამიანებისადმი, ვინც მას ფარი დაუჭირა. საქართველოს ნაკრების კაპიტნის თორნიკე შენგელიას ვირტუს ბოლონიამ იტალიის სერიას მორიგ ტურში სტუმრად პეზაროს ოვერტაიმში ანგარიშით 87-82 წლის შეხვედრის გმირიკი სწორედ შენგელია გახდა, რომელმაც ორმაგი დუბლი შეასრულა. შენგელია სასტარტო ხუთეულში გამოჩნდა და ბოლონიელთა რიგებში ყველაზე მეტი 38 წუთი ითამაშა, რა დროში 19 ქულა 10 მოხსნა, 3 ჩაჭრა და 4 პასი მიითვალა. ქართველმა კალათბურთელმა 7-დან 4 ორქულიანი, 2-დან 1 სამქულიანი და 8-ვე საჯარიმო ჩააგდო. შედეგად შენგელიას სარგებლიანობის კოეფიციენტი 34 გაუტოლდა და ის მატჩის საუკეთესო მოთამაშე გახდა. შენგელიას გუნდმა 12 ტურში 11 გამარჯვება მოაგროვა და იტალიის ჩემპიონატში პირველ ადგილზე იმყოფება. შემდეგ შეხვედრას კი 2 იანვარს ჩაატარებს და მეტოქე უმთავრესი კონკურენტი ოლიმპია მილანო ეყოლება. საქართველოს ნაკრების ყოფილმა ფეხბურთელმა გიორგი ნავალოვსკიმ კარიერა დაასრულა. ნავალოვსკი ბოლო 3 წლის განმავლობაში დინამო ბათუმში ასპარეზობდა. ქართველი მცველი კარიერის განმავლობაში როგორც ქართულ, ასევე რუსულ და აზერბაიჯანულ კლუბებში გამოდიოდა. საქართველოს ეროვნულ გუნდში გიორგი 2008-2020 წლებში 41 შეხვედრა გამართა, თუმცა გოლი არ გაუტანია. მანამდე კი 21 წლამდე ნაკრებში 12 ჯერ ითამაშა. ხვიჩა კვარაცხელიას ნაპოლი კიდევ ერთი ქართველი ტალანტით დაინტერესდა. როგორც იტალიური გამოცემები წერენ, ის 19 წლის ნახევარმცველი გიორგი კვერნაძეა, რომელიც თამაშის სტილით სწორედ კვარაცხელიას ჰგავს და ნეაპოლური კლუბის ყურადღებაც ამით მიიპყრო. თავდაპირველად ნაპოლის ინტერესის შესახებ ვეტერანმა იტალიელმა ფეხბურთელმა და საფეხბურთო მენეჯერმა კრისტიან ზაკარდომ ისაუბრა. სექტემბერში საქართველოს ახალგაზრდულმა ნაკრებმა ევროპის 2023 წლის ჩემპიონატისთვის მზადების პროცესში პორტუგალიასთან და თურქეთთან ითამაშა და კვერნაძეს დებიუტი სწორედ მაშინ ჰქონდა. გიორგი საქართველოს ეროვნულ ლიგაში თამაშობს და საბუთალოს საკუთრებაშია, თუმცა იჯარის წესით თელავში ასპარეზობს და ჩემპიონატის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ფეხბურთელადაც ითვლება.